mal ins Amt gesetzt. Schon die Sache gibt's so der Trockle bedankt. Kinder, wie du in die Wahl rufst, Posso, ho concentrato, c'è chi c'è, sato, trasmato, giochi da gai,
ცვლილი მე მომდივარ ფრეთი და ყვად კინო გარდა ცვლილი ეს მუსიკა სახე ცვლილი რომ მოედი და მხტა სულ და შნილი და ცვლილი მაგრამ თქვენ ეხლა უკვე თურცენი ხარ გადაშნილი იწამე ჩემი და წერილი ლექსის ეს მუსიკა ჩემთვის როგორც რუსული აქილევსის არის გესმის არ არსებობს დიდი და პატარა როლი ეს არსებობს დიდი და პატარა მსახიობი ხო და ექნება ნაყოფ ჯერა ხო და ჩვილის ხოშ ყვირი დღეს რომ ისევე ტიპე ცარიელი იყვლი პეური ბარიერით მთვალი მხელი ისწოება და ეტაპები ვეცვლისები და მე ისევე გიჩივით ხელოვნებას ვიფიცები ვწვები სენით სამჩემ რითმებს ტენი ჩემი რაც შემეცვლოს შენ კი როგორც კენიოსი მიმიხე და შენი ქცენი არა მიწობებ ხელოვანს რომელიც აწარმოადგენს რაიმე მნიშვნელოვანს დენი ჩემი სიცოცხლე ხო ამ შენობის შენებას დაუთმე და ჯვილში მაინც ველი მე გაწენებას ხო და ცხოვრო არა მიწობებ ხელოვანს რომელიც აწარმოადგენს რაიმე მნიშვნელოვანს ჩემი სიცოცხლე ხო ამ შენობის შენებას დაუთმე და ჯვილში მაინც ველი მე გაწენებას ხო და ცხოვრო ალაგებს და როდა განახებს ამამბებს და ნარაგებს კინოს ნამდვილი რეჟისორი განაგებს და თუ გონია რომ ის მოითხოვს განაბევს ნახოს გასაფხული თუნდაც მიღმათ არაბებს ბიდი და იმავე ლოგიკა მოვიდა შორიდან ფეხზე თქომიდან შიერი სოლიდან ალკოჰოლიდან ომიდან სათავე კი იყო ნომიდან მერე და ბევრ შეფა მთვარეს ამ ცივარე შენ კი დააგმირდი ამ სონეტის მონეტის მეორე მხარეს თორე ტოვებ სიუჟეტს ამ პირკუშ ნიმუშებს აკვინუშვებს და თუ ვერ გააღწია შუბსაც მიუშვებს და ხატვარი მუზაზე დანადირობს ნამდვილი რეჟისორი იღებს კინოს შემი თავის მემადიანეს წელს სანაცვლები თუნდაც გვიან დღეებს სატოვიდის დაგვიანდეს შემოემატა კაცი ერთი ახალი პაციენტი სახელი გვარი და რიგი და ნომერი სიმპტომები აერება როლები მომავლის ამნეზია ზედა ძახეზია ტოპია განძე რომ დადგები ისგან რიტომებულა ფრისგან იქნება მკედლებში პოვა შვება ჭირდება იქნება სიძნე სივრცე მიქცია გავიქცე გელიად გადავიქცე წავიდე სად წავიდე არ მინდა კიდე მე იგივე ასევე ჭკუიდან სულ რომ გადავიდე და შეიშალა არე მარე და ყველა მკათელა გადაურბინა და ვიღაცამ გუგულის ბუნდის გადაუფრინა სიტუაცია მწავია და მიქდე ორი ვითხოვს ენას ხალათი მეც ხალათი შენც ხალათი ყველას ყველას ხალათი მეც ხალათი შენც ხალათი ყველას ისე რნევა სისხლებში მიდის ვნევა ხალათი მეც ხალათი შენც ხალათი ყველას პრესიული მიდა მომიდა რო გითხრა არ მიხარო ჯიგარო ვიხარო სანამ სცენაზე გახვალი წოდენი ხაბი არ დაიფარო შეიძლება რაც შეიძლება არ იყოს ჩემთვის საკმარისი მე ჩემში გავიტოვე თქვენი ფსიქოანალიზი თქვენში ჭარბობს დეპრესია თქვენი ვეთავის დეპრესია თქვენს მიერბოთა ტერაქცეული ეკლესია ცოდნა ცოდვა არის ფოტვა გამოგონილი თქვენივე მიერ და ჯობია ჯობია თქვენ და ცოტა შვება მიე არა და კაია მაგარი ქალი ლამაზი დანადირო მარი ვერდი გამორჩეული ყველასგან იმსიძველი უკანა ან დამკერდით მაგრამ ერთი მაგრამ არის ხო და ეხლა გეტყვი იმაში შანსი ჩვენში ყველაში არის ერთი ნახვი ძნელია შანსი ყველაში მცნევი სული მერე და არავინ იცის თუ ბოლოს როდის აუასრული ფუი რა აქამდე ვერ გწნობდი მაგრამ ალბათ ასეთია ადამიანის გენეტიკური კოდი მოდი უპალო გეძახავ შვილი შენი ცოდვილი პოეზიას მინდობილი ამ სიტყვით კეთილშობილით გაძლიერებული შენი მოტივით და არ ვიბიცხებ ისი რომ მეც დავსრულები ბოლოს ტროფივით ტოპივით გავარდნას რო გავდე სიტყვა ჩემი შენში შემოაღწიოს და შემდეგ დაემკვიდროს თავი იყავი ამიტომაც უწოდველი ვარ შემოქმედებაში როგორც დაბადებული მკვდარი ბავშვი მიიღე ჩვენი მასი კიდე გელახული ვიცანი თუ რა ხჭირს მომედი გიყურე ბაჭრის გამიგე მოგიწია გახდა ჩაჩის ახლი სხვა ხარჯი შენ თუ სიხარდა წრუპე ეგ ტეკილა მესურნი ამდის ჩაჩის განსჭის მარძილს ხოპას მე და შენ ორივე შორის თაობა და დროება განსჭის დასჭის ვითომ და ვერიცნო თბილისელები ქსელები ნამდვილი მუსიკის მცველები ნამდვილი სპოსას სმენები სადარი მანახე ჩვენი მსმენელი მეკე ფერებით მანახეთ ხელები იცი და მოგეხსენებით რომ ვერ დაკვატუნათ რომ ხო ესია თქვენი სტილი ხო სიტყვების ახარუ ხინგელი ხარუ ხი არავის უხრი მაგარი დუხი თავსტა ხექსელური პასუხი მე არ მახდა დემონსტრირება ჩემი განათლების ები უბრალოდ მე რაც მაწუხებს დათქმა მინდა შენთვის ბევრი განმარტა თვალები წითელი ფუტიკი ლიდერი ჩართული ტივი და ტელევიზორშია ვიღაცა მისტერი და დაწაპაგონება ბოლომდე რო ანალიზებში მოხდე დიტრი არი მისი ასრონების მკვიდრი მისი მისი ჩანაფიქრი დანაფიქრი ჩდება და კარგავს ტიტრი თუ რამე მერე მან გაამ ტიტრა გამოსახულებამ გაატიტულა გაშმაგებულა ასრები უნდა გადალახოს სასურები ვინმა გამოლია სახსრები ბევრი რომ ეწება ახსნები დაისახა თალმა ამოცანა ჟანრი კომედია თუ დრამა ერთია მარათვალმა ტიტრი ჩამა ვერეგია ხეცრა მარტა გასვლა და კარტა კარტა ახსენდება ეპიზოდი თუ როგორ დამთავრდა გავაგ